გამარჯობა, მე ვარ სოფო, მწვანე სკოლა ტყის კამპუსის დაწყებითი საფეხურის მასწავლებელი. და ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც ვარ ამ გუნდის წევრი, არის ის, რომ მწვანე სკოლა ორიენტირებულია თითოეული მოსწავლის საჭიროებებზე. ასევე იყენებს თანამედროვე სწავლების მეთოდებს. მაგალითად, ერთ-ერთი მეთოდი არის დიფერენცირებული სწავლება და დიფერენცირებული სწავლების ძალიან მნიშვნელოვანი ტექნიკა არის ხალიჩის მეთოდი. მოსწავლეები იყოფიან ჰომოგენურ ჯგუფებად, საკუთარი საჭიროებებისა და უნარების მიხედვით და მათ მიეწოდებათ მათზე მორგებული საკითხავი ლიტერატურა და დავალებები. ეს მეთოდი იმით არის გამორჩეული, რომ მასწავლებელს საშუალება ეძლევა იმუშაოს მცირე ჯგუფებთან და თითოეული მათგანის საჭიროებებზე იყოს ორიენტირებული. მწვანე სკოლის დაწყებით საფეხურზე პრაქტიკული სწავლება მნიშვნელოვანი მიმართულებაა. IPC-ის სასწავლო კურიკულუმის მიხედვით სკოლაში მრავალფეროვან პროექტებზე ვმუშაობთ, რომლებიც შექმნილია მოსწავლეებში ცნობის მოყარეობის გასაღვიძებლად და კრიტიკული აზროვნების გასავითარებლად. ყე-პარკი, სადაც მწვანე სკოლა მდებარეობს, უნიკალურ სასწავლო გარემოს ქმნის და მნიშვნელოვან როლს ასრულებს საგაკვეთილო პროცესის დაგეგმვაში. ეს ყველაფერი ბავშვებს უვითარებს განსაკუთრებულ შემოქმედებით უნარებს.